kısmına ilave ederek kovmuyor mu? Დღეს შედგა საბოლოო კონსულტაციები სამშენებლო სამუშაოებზე, რომლის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. Მე მადლობა მინდა გადავხატო კიდევ ერთხელ თბილისის მერს ინიციატივისათვის. Ამ ინიციატივის საფუძველზე დაჩქარდება საქართველოს პარლამენტში იმ კანონპროექტის განხილვა, რომელიც ეხება ზუსტად ამ საკითხს. ეს არის ჩვენთვის ყველასთვის ძალიან მტკივნეული საკითხი, არის მსხვერპლი ძალიან ხშირად სამშენებლო სამუშაოებზე და კანონპროექტის მიზანი, რომელიც არის ინიცირებული პარლამენტში, არის ზუსტად ის, რომ ჩვენ სწორად დავარეგულიროთ ეს საკითხი. საქმე ეხება მათ შორის სანქციების გამკაცრებას, ეს არის ერთი მიმართულება. საქმე ეხება ასევე ადმინისტრირების გაუმჯობესებას, რასაც ითვალისწინებს შესაბამისი კანონპროექტი. ასევე საუბარია სანქციებზე, რომელიც დაკავშირებულია უნებართვო მშენებლობებთან და პროექტის გარეშე მშენებლობებთან. ეს არის ის საკითხები, რომელიც არის ასახული პაკეტში და ეს ყველაფერი უზრუნველყოფს საბოლოო ჯამში პრობლემის მოგვარებას, არსებითად მოგვარებას. კიდევ ერთხელ ეს არის ჩვენთვის ძალიან მტკივნეული საკითხი, შესაბამისად ჩარევა აქ არის აუცილებელი, დაუშვებელია. ჩვენ მივესალმებით რა თქმა უნდა მშენებლობის ძალიან მაღალ ტემპს, თუმცა ეს არ უნდა ხდებოდეს რა თქმა უნდა ადამიანის სხვერპლის ხარჯზე და ეს არ უნდა ხდებოდეს სხვა ასე ვთქვათ პრობლემების ხარჯზე, მათ შორის ურბანული დამახინჯების ხარჯზე. ის ცვლილებები, რომლებზე ჩვენ საუბრობთ, შევა პროდუქტის უსაფრთხოების კოდექსში ამ დოკუმენტში და იქ აისახება შესაბამისი სიახლეები. ეს ცვლილებები დაემატება უკვე ინიცირებულ პროექტს, რომელიც განიხილება ამჟამად მეორე მოსმენით. პრინციპების დონეზე იყო პირველი მოსმენისას უკვე საუბარი იმაზე, რომ უნდა გამკაცრდეს სანქციები და უნდა გაუმჯობესდეს ადმინისტრირება ამ სფეროში. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ უკვე მეორე მოსმენაზე დავამატოთ შესაბამისი საკითხები კანონპროექტს. შესაბამისად უკვე მიმდინარე კვირაში, ამ კვირის ბოლომდე მეორე მოსმენით იქნება მიღებული ეს კანონპროექტი. ეს არის ბევრად უფრო მასშტაბური პაკეტი, რომელიც ეხება სივრცით მოწყობას, რომელიც ეხება მშენებლობებს და ამ პაკეტის განხილვა ძალიან მალე უნდა დაიწყოს საქართველოს პარლამენტში. გაგრძელდა კიდევ რამდენიმე კვირით განხილვის ვადა, თუმცა ამის იქით არ უნდა გაგრძელდეს ეს ვადა და ამ პაკეტის განხილვა უნდა დაიწყოს ძალიან მალე. ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდება. მე მინდა მადლობა უთხრა პარლამენტს თანადგომისთვის, მხარდაჭერისთვის. ცვლილებები, რომლის განხორციელებას ვაპირებთ, მნიშვნელოვანია უსაფრთხოების თვალსაზრისით მშენებლობებზე. თქვენ ცით დედაქალაქში ძალიან ბევრი მშენებლობები მიმდინარეობს და ჩვენთვის, ქალაქის მერისთვის, თითოეული ჩვენთაგანისთვის, იქ მომუშავე ადამიანების უსაფრთხოება არის ძალიან მნიშვნელოვანი. კონკრეტულად ცვლილებებს რაც შეეხება მაგალითისთვის მომყავს, დღეს როდესაც რაიმე დარღვევები იკვეთებოდა, პირველ შემთხვევაში მათ ეძლეოდათ მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილება. შემდეგ იყო 3000 ლარიანი ჯარიმა და ეს ჯარიმა ყოველ დარღვევაზე იზრდებოდა. დღეს არსებული ცვლილებებით, რომელსაც ვაპირებ, პირველივე დარღვევაზე ჯარიმა იქნება 30000 ლარის ოდენობის. იმ კონკრეტულ შემთხვევებზე, სადაც მაგალითად მიმდინარეობდა მშენებლობა და დარღვევების გამო ჰქონდათ შეჩერებული მშენებლობა და მიუხედავად შეჩერებისა ინვესტორი, კონკრეტული კომპანია აგრძელებს მუშაობას, ის დაჯარიმდება 50000 ლარით. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ უკანონო მშენებლობებზეც თუ ტერიტორია მიწა არის სახელმწიფო საკუთრება, მუნიციპალიტეტის საკუთრება და მიმდინარეობს უკანონო მშენებლობა, ჯარიმა იქნება 25000 ლარი. კერძო საკუთრებაზე 20000 ლარი. ეს რა თქმა უნდა ერთის მხრივ ხელშეუწყობს იმ პრობლემის მოგვარებას, რაც ჩვენ გვაქვს მშენებლობებზე, ის რომ მაგალითად ჩაფხუტების გარეშე მუშაობენ, მაგალითად ის რომ როდესაც მიდის ფასადის მოპირკეთება, ყოველგვარი დამცავების გარეშე, დაბნის გარეშე მუშაობს კონკრეტული მუშები. აქ მთავარი არის ის, რომ თვითონ ვინც არის მშენებელი, მის ინტერესში უნდა იყოს ასევე ის, რომ მის დაქვემდებარებაში მყოფი ადამიანები მუშაობდნენ უსაფრთხოდ. მე მგონია, რომ ეს ჯარიმები მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ არსებული პრობლემები უნდა მოვაგვაროთ. არსებობს ასევე
მენტალური პრობლემა, რაც იკვეთება სამშენებლო სამუშაოების დროს, ამ უსაფრთხოების თვალსაზრისით და ესეც გადასატეხი გვექნება ერთიანი თანადგომით, მე მგონია, რომ ამას შევძლებთ. ჩვენ მქონდა კონსულტაციები პრემიერ-მინისტრთან, ეკონომიკურ გუნდთან, აქვს მაქსიმალური მხარდაჭერა ამ ცვლილებებს, რომელსაც ვახორციელებთ, შევხვდით მენეჯერთა ასოციაციას და არის მაქსიმალური თანადგომა.